Temaze saubar ჩვენ სტუმართან განვაგრძობ თეიმურაზ ყურაშვილი რესპუბლიკური პარტიის წევრი იმყოფება ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო თეიმურაზ. აქტიურად ისმის სახელმწიფო გუნდის წევრებიდან რომ ეს იყო მართული აქცია და ისინი ოპოზიციური პარტიების მიმართ მიუთითებენ. თქვენ როგორ ფიქრობთ, იყო ეს სპონტანური აქცია თუ იყო მართული აქცია ვინმეს მიმართ? საერთოდ უპრეცედენტო შემთხვევების მომსწრევად ამ ბოლო დროებში იგივე ევროსასამართლოს გადაწყვეტილება რუსთავთან დაკავშირებით, იგივე ევროკავშირის გადაწყვეტილება ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით და ახლა პრეზიდენტო შემთხვევა ამ აქციებთან დაკავშირებით. ახლა დაახლოებით 40 წელია 78 წლიდან თითქმის ყველა აქციაში მაქვს მიღებული მონაწილეობა, რომელიც კი ჩატარებულა საქართველოში და ეგეთი რამე არ მახსოვს. ყველა აქცია, რომელიც კი ყოფილა, მხატვრულად რო ვთქვა, ერთი ფოთოლიც კი არ განზრეულად, ფოთოლიც კი არ ჩამოვარდნილა ამ აქციებიდან. ერთადერთი რაც ხდებოდა, პირიქით ძალოვანი სტრუქტურები ძალადობდნენ ჩვენზე და არა ჩვენ ამ აქციის მონაწილეები. რაც მოხდა გუშინ, ეს იყო ვანდალური აქტი, რასაკვირველია, ვის შეიძლება დაბრალდეს ეს, რასაკვირველია, ეს იყო მართული, იმიტომ რომ მე ვერან თავიდან ვთქვი, რომ 40 წელია დაახლოებით ამ აქციებში ვარ მონაწილე ვარ, ვერ წარმომიდგენია, რომ ეს ყოფილიყო სპონტანურად წარმოდგენილი. ეს იყო აბსოლუტურად მართული, რომელიც მერე შეიძლება ხელიდან გაეშვათ მის წარმართველებს. და თქვენ იყავით ბატონო თეიმურაზ აქციაზე და შეინიშნეთ თუ არა რომელიმე პარტიის მხრიდან, რომ აქციის წევრები ყოფილიყვნენ მართულები, ან კარნახობდა თუ არა მათ ვინმე რა უნდა გაეკეთებინათ? მე სხვათაშორის იქ პარტიის წევრებს კი ვხედავდი, მაგრამ მათთან ერთად არ ყოფილვარ. ჩვენ ცალკე ვიყავით, ცალკე ვიდექით, ცალკე ხალხთან ვიყავით, ვცდილობდით ახალგაზრდები გაგვეჩერებიან, რომ ქვეების როლა შეეწყვიტათ, რომ არ ყოფილიყო ეს ქვეების როლა და ამდენად მათთან ჩვენ კონტაქტი ნაკლები ჰქონდა, არ გონია შეხება. დავინახე რასაკვირველია, ნახე იქ როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, ისევ ნახე უმრავლესობის ქართული ოცნების წარმომადგენლებიც, მაგრამ ჩვენ მათთან კონტაქტები ნაკლები ჰქონდა. შემდეგ მე მიმაჩნია, რომ ძალოვან სტრუქტურებს და ხელისუფლებას თავის დროზე ნორმალურად მოქმედათ, აქამდე არ მივიდოდა ეს საქმე და უფრო ადრე შეიძლებოდა მისი შეწყვეტა. რასაკვირველია, თუ გოგებაშვილის ქუჩაზე არა, იმის მერე რაც ისინი მივიდნენ პოლიციის შენობასთან, აი იქ თავიდანვე რომ მომხდარიყო მათ მიმართ გარკვეული სამუშაოები შესრულებულიყო, გარკვეული პროცედურები შესრულებულიყო, შეიძლებოდა ამ საქმის შეწყვეტა. და იმის მერე რაც როცა ეს უკვე უმართავი გახდა, მე თვითონ პოლიციასაც გაუჭირდა და შემდეგ დაიწყო ცერცრამსადენი გაზების გამოყენება, რომელმაც ვერ უშველა საქმეს. ეს, ну, არ ვიცი, მართლა საშინელი ვანდალური აქტი იყო, რაც მოხდა გუშინს ბათუმში და რატო ამბობ, ეს იყო გარკვეული რევანშის ცდელობა, როგორც წინა ხელისუფლებებიდან ჩემთვის ასე მიმაჩნია. თავი იყო ისეთი ლოზუნგებივით, რომლებიც თავის დროზე მე მახსოვს ასან აბაშიძის მიტინგზე, რომელიც იყო აპრილის მიტინგი 91 წელს, თუ არ ვცდები, 91 წელს მიტინგში ზუსტად დაახლოებით ერთი ერთზე შეიძლება და გადმოგვეტანა და გვეთქვა, აი ზუსტად დაახლოებით იგივე გამოძახილი იყო აი ამ გუშინდელ ხამის აქციაზე. რაც შეეხება სამართალ დამცავების მხრიდან ბატონო თეიმურაზ, აი იგივე დაჯარიმ არა უკანონო დაჯარიმებების ფაქტებს თქვენ თუ ხსმენიათ ამის შესახებ? არა, მე მიმაჩნია უკანონო დაჯარიმებების შესახებ მე არაფერი არ მსმენია, მე თვითონ არ მომხედრილვარ მაგასთან, მაგრამ ერთი რამ შემიძლია ვთქვა, რომ დღეს, როდესაც პოლიცია მუშავდა და როდესაც მოხდა დაიწყო დაჯარიმებების რაღაც გარკვეული პროცედურები, მოძრაობა ქალაქში უფრო თავისუფალი გახდა და შემცირდა საცობების მდგომარეობა. იგივე პლაზას მდებარე ტერიტორია გაიწმინდა მანქანებისაგან და უფრო თავისუფალი გახდა მასთან მოძრაობა. კანონის დაცვა არის ყველასთვის ვალდებულება. დაჯარიმება, გაჯარიმებენ უნდა გადაიხადო, თუ არ ეთანხმები ამას, როგორც თქვენმა წინა სტუმარმა განაცხადა, ამისთვის არსებობს სასამართლო, სამართლებრივი გზები და აქ უნდა ვიბრძოლოთ. არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა იყოს ძალადობა არც ერთი მხრიდან და არც მეორე მხრიდან. თუ აქ მოხდა და პოლიციის მხრიდან იყო 17 ძალა გამოყენებული, ეს უნდა მოხდეს, გენინსპექციამ უნდა განიხილოს და უნდა მოხდეს ამ საქმის. თქვენ როგორ შეაფასებთ სამართალდამცავების მუშაობას, ანუ თემას? მე სამართალდამცავების მუშაობას შევაფასებდი გუშინდელ მუშაობას, რაც შეეხება უკვე აქციის შემდგომს, ალბათ უარყოფითად, იმიტომ რომ მათ შეეძლოთ, თქვი ერთხელ დაკიდე ვიტყვი, რომ თავიდანვე შეეძლოთ ამ საქმის აკვეთა, რომ ასე არ გაგრძელებულიყო, ასეთი საქმე არ მიეღო ამ დროს.
Հաստավարիա դա մի դայրթիրամ թկա, որ այս արնիշնավ սրով վին մեզ համարդև, ապսոլիտ ուրատ իս ունդա իկնես գամոլենիլի դամնաշավերբի, դա պիրվել այուցիլելի է գամոլենիլի իկնես իս խալքի վինց մետավոր խմձգանելով դամսակվես, դա այլանի կանոնիստինա չէ ունդայիպտոմ կացրա դարջիլևի, այությլևլա, ռոմ այսետի մտգոմարյովա մետի բատումշի արգանմեր որ եսզո, բատումս այսետի հաղացա առախսոս, պիրվելի շեմտքևա, առատո